მე მინდა გავაკეთო განცხადება შემაშფოთებელ ინფორმაციასთან დაკავშირებით, რომელიც ახლახან გავიგე. გრძელდება პირდაპირ ზეწოლა პარლამენტის წევრებზე საპარლამენტო უმცირესობიდან, კერძოდ პროკურატურაში დაკითხვაზე დაბარებულია კიდევ ორი დეპუტატი უმცირესობიდან, ეს გახლავთ ბატონები ლონდარიძე და ბუცხრიკიძე. Ახლოვდება საკონსტიტუციო ცვლილებები და როგორც ჩანს პირდაპირი ზეწოლა პარლამენტის წევრებზე. Მათი დაშინება დაპატიმრებით, მათი დაბარება პროკურატურაში. Გახლავთ ის გზა, რომლითაც უმრავლესობა აპირებს მოაგროვოს საკონსტიტუციო ცვლილებებისათვის აუცილებელი და მრავალგზის დაპირებული და განცხადებული ხმების რაოდენობა. Მინდა მივმართო სამართალდამცავ ორგანოებს, დეპუტატის დაკითხვაზე დაბარებას აქვს თავისი წესი და პროცედურა, ნუ დაარღვევენ კანონს, ჩვენ არაერთგზის განვაცხადეთ არც ერთი დეპუტატი უმცირესობიდან არ გაურბის კითხვაზე პასუხისგაცემას. Მაგრამ დაცული უნდა იყოს პროცედურა, დაცული უნდა იყოს კანონი და რაც მთავარია, ამ ყველაფერმა არ უნდა მიიღოს პოლიტიკური დაშინების კამპანიის სახე ინფორმით, რა ფორმითაც ეს დღემდე მიმდინარეობდა და დღესაც მიმდინარეობს.